სახელითა, მამისაითა, დაძისაითა და სულისაცმინისაითა. ჩვენთან არს ღმერთი. გილოცავთ დღევანდელ დღეს. მადლობას ვწირავთ უფალს წირვის მშვიდობით განსრულებისათვის და ულოცავთ ჩვენს ქვეყანას ხსენებას, ერთ-ერთი დიდი მოღვაწის, დიდი წმინდა მამის, სერაპიონ ზარზმელის ხსენებას. ჩვენ ყოფილვართ არაერთხელ და მოგილოცია ზარზმის მონასტერი და მოგვისმენია გადმოცემა აი ამ სოფლის შესახებ, თუ რატომ ქვია აი ამ მონასტერს ზარზმის მონასტერი და ეს რა თქმა უნდა უკავშირდება წმინდა სერაპიონ ზარზმელს და მის მიერ აღსრულებულ სასწაულს. ღირსი მამა სერაპიონ ზარზმელი იყო კლარჯელი ერთ-ერთი აზნაურის შვილი, მდიდარი ოჯახის შვილი და მისი მშობლები გამოირჩეოდნენ კეთილმსახურებით. აი საიდან იწყებს წმინდათა ცხოვრება, თხრობას და საერთოდ ჩვენ თუ დავფიქრდებით ჩვენი სარწმუნოება საიდან მოდის, დავინახავთ რომ აი ეს ჩვენი სარწმუნოების, ჩვენი სულიერი სარწმუნოების სიმები სწორედ ოჯახში ხდება დარხევა აი ამ სიმების და იქიდან მოდის, იქიდან თუ რა თქმა უნდა გამორჩეულია ადამიანი არ არის, აი მაგალითად პავლე მოციქულს აგერ როგორ გამოეცხადა უფალი და მისი მშობლები გამოირჩეოდნენ გლახაკთ მოყვარებით, მოწყალებას გასცემდნენ. და როგორც წერია ფსალმუში, განაბნია და მისცა გლახაკთა და სიმართლე მისი გიეს უკუნითი უკუნისამდე. და სხვა ადგილას, არავიხილე მართალი და გდებულ არცა თესლი მისი მთხოველპურისა. ეს ნიშნავს იმას, რომ როცა ჩვენ ცხოვრობთ მოწყალებით, ილოცება ჩვენი შთამომავლობა და იკურთხება ჩვენი შთამომავლობა. აი ესეთი კურთხეული შთამომავლობა იყო წმინდა სერაპიონი, რომელიც ბავშვობიდან გამოირჩეოდა ლოცვის სიყვარულით, მყუდროების სიყვარულით და მოციფულ ასაკში იგი ტოვებს თავისი მამის სახლს, მას დედა ადრე გარდაეცვალათ, მამამ შვილები გაზარდა და ისიც ადრე გარდაიცვალა და სერაპიონი ტოვებს თავის ძმასთან, იოანესთან ერთად, მიდის სამოღვაწეოდ, შეუდგება მონასტრულ ცხოვრებას და მათი მოძღვარი წმინდა ადამიანი არის, წმინდა მიქაელ პარეხელი, აი წმინდა გრიგოლ ხანძთელის სენება რო არის, იქ არიან ჩამოთვლილი ძალიან ბევრი კლარჯეთში მოღვაწე მამები და მათ შორის ერთ-ერთი არის წმინდა მიქაელ პარეხელი, რომელმაც განჭრიდა რა წმინდა სერაპიონის დიდი სულიერება, ჯერ ღვლა დაასხა ხელი და მერე მას მისცა ესეთი კურთხევა, რომ წასულიყო სამცხის მხარეს და აეშენებიათ, დაეფუძნებინათ, დაეარსებიათ მონასტერი. და როდესაც წავიდნენ წმინდა სერაპიონი და მისი ძმა იოანე, ჯერ თავიდან სხვა ადგილას უნდოდათ აი ამ მონასტრის აშენება, მაგრამ არ იყო ნება ღვთისა იმ ადგილას, ამიტომაც იქ უსჯულო ადამიანები ცხოვრობდნენ, განდევნეს სერაპიონი და შემდგომ აი ამ ადგილას სწორედ შემდგომ ერთ-ერთი შემთხვევა იყო კიდევ ესეთი, როდესაც ხო, აი ამ იმ ადგილას მოხვდნენ საბოლაოდ, სადაც სწორედ წმინდა მიქაელ პარეხელს ჰქონდა ხილვა, რომ სადაც უნდა აშენებულიყო მონასტერი, რომლის აი ამ ადგილების მთავარი იყო ღვთისმოყვარე ადამიანი გიორგი ჩორჩანელი, რომელმაც მთელი ეს მიწები შემდგომში გადასცა წმინდა სერაპიონს და აქ აღაშენეს მონასტერი, მაგრამ აქაც იყო წინააღმდეგობა. ერთ-ერთი სოფლის, თუ არ ვთები, წისქვილი ერქვა აი ამ სოფელს, აი ამ სოფლის კვიდრი ადამიანები აუჯახდნენ წმინდანებს და მოინდომეს მათი განდევნა. ეს ხდება მაშინ, როდესაც
ისინი უკვე ტერიტორიას უმტკიცებენ, ესე რომ ვთქვათ, მონასტერს, იმიტომ რომ ეს მიწები ვისიც იყო უთხრა მან, რომ ერთი დღის განმავლობაში რასაც შეძლებდნენ, რომ შემოევლოთ მიწა, აი ამ მიწას დაუმტკიცებდა მონასტერს და აი ამ ესე იგი წას, აი ამ მოგზაურობის და აი ამ ადგილის, ესე რომ ვთქვათ, შემომტკიცების დროს ერთ-ერთ სოფელში აუჯანყდნენ და ურწმუნოები, წარმართები ცხოვრობდნენ და განდევნეს იქედან წმინდანები და მაშინ თქვა წმინდა სერაპიონმა ესეთი სიტყვები, ფსალმუნი სიტყვები, ძლიერი ლოცვა: ვიხილე უღმრთო, უფრო სამაღლებული და აღმატებული, ვიდრე ნაძვთამდე ლიბანისათა და თანაც წარხედ და აჰა არა იყო. აი ეს სიტყვები თქვა და წავიდნენ, დატოვეს ეს ადგილი და იმ დღით აი ამ ადგილას მოხდა ძალიან დიდი ძრვა და მეწყერმა მთლიანად წაიღო ეს სოფელი. ამიტომ დაერქვა სწორედ აი ამ მონასტერს ზარზმის მონასტერი. ზარი განხდა, ზარი დაეცა მთელ მოსახლეობას იმის გამო, რომ ესეთი საშინელი სტიქია ხდება რაღაცა საუკუნეებში ერთხელ და ამიტომაც ჰქვია აი ამ მონასტერს ზარზმის მონასტერი. მე მინდა თქვენ ისით, რომ ღმერთს ყველა უყვარს, ყველა ერთნაირად უყვარს, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც განსაკუთრებულად გამოიჩენენ თავიანთ თავში ნიჭს იმისა, რაზეც დღევანდელ დღეს პავლე მოციქული ლაპარაკობს აი ამ ეპისტოლეს, გალატელთა მიმართ ეპისტოლეს. ჩვენ ძალიან ხშირად ვკითხულობთ, მაგრამ ყურადღება შეიძლება არ მიგვიქცევია. ეს არის გალატელთა მიმართ მეხუთე წერილი, სადაც კითხულობ ჩვენ, რომ ნაყოფი სულისა არ სიყვარული, სიხარული, მშვიდობა, სულგრძელება, სიტყვება, სახიერება, სარწმუნოება, ანუ მოღვაწეობის ასპარეზი დიდია. აი რამდენი რამე ნაყოფი შეუძლია ადამიანს გამოიღოს, ხო? ნუ სიყვარული არის უმაღლესი საზომი და როგორია, აი ვინც ცხოვრობს თვითთვის სათნოდ, მათი ნაყოფები ნახეთ როგორია: სიხარული, მშვიდობა, სულგრძელება, სიტყვეობა, სახიერება, სარწმუნოება, მყუდროება, მარხვა, მოთმინება. აი ამ ნაყოფების გამოღება თითოეულ ჩვენთაგან შეგვიძლია, მაგრამ შემდგომში, შემდეგი მუხლში პავლე მოციქული ამბობს: ხოლო ქრისტესთან მათ ხორსნი თვისნი ჯვარცაცვნეს ნებითურ და გულისტმით. ესე იგი, აქ საუბარი ადამიანების კატეგორიაზე. ერთი კატეგორია ადამიანებისა, შეგვიძლია ჩვენ ვიცხოვროთ ჩვეულებრივად ერში, მაგრამ რა თქმა უნდა ერში შეგვიძლია ჩვენ გამოვიღოთ აი ეს ნაყოფები. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებსაც ქრისტესაც უწოდებს ამ შემთხვევაში პავლე მოციქული, რომელთა ხორსნი თვისნი ჯვარსაცვნეს ნებითურ და გულისტმით. ანუ ეს არის ღვაწლი, სწორედ აი ღირსთა ღვაწლი, სწორედ ეს არის და ეს სამოციქულო სწორედ ღირსთა ღვაწლს მოგვითხრობს ჩვენ. ესე იგი, ერთი კატეგორია ადამიანებისა, თუნდაც აი რო ვთქვა ჩვენ, ხო, რომლებიც ჩვეულებრივად ცხოვრობ და ვცდილობთ, რომ ნაყოფი გამოიღოთ ამ ცხოვრებაში, ვიცხოვროთ ჭიდობით, ვიცხოვროთ სიყვარულით, ვიცხოვროთ სიკეთით, მარხვის დროს მარხვა დავიცვათ, ლოცვის დროს ვილოცოთ და ასე შემდგომ. მაგრამ არიან ადამიანების კატეგორია, რომლებსაც კიდევ ერთხელ ვამბობ, პავლე მოციქული გამორჩევით აი ამ კატეგორიისა ქრისტესად უწოდებს: ხოლო ქრისტესთან მათ ხორსნი თვისნი ჯვარსაცვნეს ნებითურ და გულისტმით. აი ესეთი ღვაწლი იტვირთა ჩვენმა ღისმა მამამ, სერაპიონ ზარზმელმა, და საქმე იცით რაშია: რაც უფრო დიდია ღვაწლი, რაც უფრო დიდ ღვაწლს შეუდგება ადამიანი, მით უფრო დიდია მადლი. აი ჩვენ გაგონილიც გვაქვს ესეთი გამონათქვამია, რომ ბერობის მადლიო ცხრათაობაში გადადისო, ხო, ესეც გაგვიგია. და აქ ზოგადად ნათქვამია ის, რომ რაც უფრო დიდია ღვაწლი ადამიანისა აი ამ ქრისტეს გზაზე, მით უფრო დიდია კურთხევა, რომელიც
გარდამოედინება შემდგომ შთამომავლობაში და ესეთი ღვაწლი აიღო წმინდა სერაპიონ ზარზმელმა მას შემდგომ რაც მან მოიხვეჭა სიყვარული უფლისა ზოგადად ესე არის ვინც ტოვებს აი ამ წუთისოფელს მათ შესახებ აი ყველაზე კარგად წმინდა ერთ-ერთი ათონელი პირველი ათონელი ვინც ავიდა აქედან ისი თქვენ ათონელი მამები იოანე ექვთიმე თორნიკე იოანე იგივე გიორგი მთაწმინდელები და წმინდა იოანე მთაწმინდელის ცხოვრებაში ის ასევე დიდებული იყო მდიდარი იყო დიდი თანამდებობის პირი ჰქონდა მაგრამ მის ცხოვრებაში წერია რომ რაჟამს აღიუსო მისი გული ქრისტეს სიყვარულითო დაუტევა ყოველივე და შეუდგა მონასტრულ და ბერმონასტრულ ცხოვრებას და მე გეტყვი თქვენ რომ არა ათონელები და მათი მთარგმნელობითი საქმიანობა და მათი მოღვაწეობა ჩვენი ეკლესია დღეს სად იქნებოდა არავინ არ უწყის რომ არა წმინდა გიორგი მთაწმინდელი რომელმაც ანტიოქიის პატრიარქის წინაშე იმდენად არგუმენტირებულად დაადასტურა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალია და მისი მართლმადიდებლობა აწდა ინებოს ღმერთმა უკუნისამდე მან ესე უთხრა ანტიოქიის პატრიარქს რომ იქ დაასმინეს ვიღაცებმა ბერებმა რომ ვიღაცები ქართველები არიან ჩამოსულიო და რა ვიცი თუ ვინ არის რა სარწმუნოება აქვსო და წმინდა გიორგი მთაწმინდელმა უთხრა რომ ჩვენ ერთგზის გვისნობია ჭეშმარიტება და აღარა მიდრეკილ ვართ არც მარჯვნივ და არც მარცხნივ და ეს არგუმენტი სხვათა შორის აკარწყლებს ყველა იმ მესნიერის ვარაუდს რომლებიც ვარაუდებენ რომ შეიძლება საქართველოს ოდესღაც იყო გადახრილი მართალი სარწმუნოებიდან ნუ იყოფინ არ ყოფილა ესა იმიტომ რომ წმინდა გიორგი მთაწმინდელი მაშინ ისტორიას არ დამალავდა და იტყოდა ამას რომ ესე იყო ასე რომ ჩემო ძვირფასებო ასპარეზი დიდია ჩვენს წინ ჩვენ უნდა გვახსოვდეს რომ ჩვენი სიცოცხლე არის დასაზღვრული აუცილებლად მოვა სიკვდილი აუცილებლად წავალთ და ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ რაც უფრო დიდი იქნება ჩვენი სიყვარული უფლისადმი და სწრაფვა იმისკენ რომ სათნოვეყოთ უფალს მით უფრო დალოცვილები და კურთხეულები იქნებიან ჩვენი შთამომავლობა აი ესეთი დალოცვა და კურთხევა მოგმადლა ჩვენმა დიდმა წინაპარმა სერაპიონ ზარზმელმა რომლის ხსენებასა ჩვენ დღეს აღვასრულებთ და თითოეულ ჩვენთაგან შეგვიძლია რომ აი ესეთი კურთხევა დაუტოვოთ ჩვენ შთამომავლობას წმინდანები ზუსტად ჩვენი შემწეები არიან ჩვენ უნდა ვიცოდეს სწავლება წმინდანებთან დამოკიდებულებაში ვინ არიან წმინდანები ჩვენ სადაც ვართ ეხა ამ ეკლესიისვე წევრები არიან უბრალოდ გამარჯვებული ეკლესიის წევრები არიან არის მოზეიმე ეკლესია და არის მებრძოლი ეკლესია ორივე ერთი ეკლესიის წევრი ვართ ჩვენ და ისინი გამარჯვებულების ეკლესია არიან ნუ ვიტყვით იმას რომ იცი რა მე არ შემიძლია ვიცხოვრო ასე მე არ შემიძლია ვიცხოვრო დაუშვათ თუნდაც ეკლესიაში რო ვიარო ყოველთვის მარხვა დავიცვა ეს ელემენტარული პირველი ნაბიჯებია რა ნუ იტყვით ამას ნუ იტყვით იმიტომ რომ ჩვენ წინაშე როგორც პავლე მოციქული ამბობს ესოდენი სიმრავლე წმინდათა გარემოდგომილა არს ანუ თქვენ რო შემოდიხართ ეკლესიაში და რო უყურებთ ამ ხატებს რო უყურებთ რო მოილოცავთ იცოდეთ რომ თქვენ შემოდიხართ იმ ეკლესიაში რომლის წევრებიც აი წმინდანები არიან ყველანი და ისინი ჩვენთან ერთად არიან არათუ ადამიანები გამრთობილი წმინდანები არამედ თვით ანგელოზები ქერუბიმები სერაფიმები საყდარნი უფლებანი და ასე შემდგომ ყველანი აქ არიან იცოდეთ აი ეს არის ჩვენი ეკლესია და ნუ იტყვით იმას რომ მე ეს არ შემიძლია ყველაფერი შეგვიძლია ოღონდ შეწევნითა ღვთისაითა და ჩვენ შეგვიძლია რომ დიდი კურთხევა დაუტოვოთ ჩვენ შთამომავლობას ინებებს ამას ღმერთი და ჩვენს მოგვეცემა ძალები და აი ჩვენი მომავალთაობაში რატომ დავიწყე მშობლები თხრობა მე წმინდა სერაპიონ ზარზმელის რომ შვილებს ზრდია მშობლები და ინებებს ღმერთი აი წმინდა სერაპიონ ზარზმელის და კიდე სხვა წმინდანების ლოცვითა და მეოხებით რომ ჩვენ შთამომავლობაშიც იქნებიან ისეთი გულმხურვალე ისეთი მოშურნე ისეთი ანთებული ქრისტიანები როგორიც იყო წმინდა სერაპიონ ზარზმელი და სხვა ჩვენი დიდი წინაპრები კლარჯელი მოღვაწეები და უკლარჯეთში მოღვაწეები და სხვები ამინ